გამარჯობა. წინა ვიდეოში გასწავლეთ ცხაზე გამრავლების ტაბულა თითებზე, რაც ძალიან მოგეწონათ. ახლა კი მინდა გასწავლოთ კიდევ ერთი მეთოდი ისიც თითებზე, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ სხვა რიცხვების გადამრავლებაც. ამ შემთხვევაშიც გვჭირდება 10-ვე თითი. როგორც ხედავთ, ჩემს თითებს შევუსავე მე სხვადასხვა მნიშვნელობები 6-დან 10-ის ჩათვლით. ეს არის სწორედ ის რიცხვები, რომელთა ნამრავლებიც შეგეძლიათ, რომ იანგარიშოთ ამ მეთოდით. ახლა გამოვთვალოთ რას უდრის მაგალითად 7 ჯერ 8. პირველ ხელზე უნდა ჩავკეცოთ მე-6 და მე-7 თითი. მეორე ხელზე უნდა ჩავკეცოთ მე-6, მე-7 და მე-8 თითი. ჩაკეცილი თითების რაოდენობა იქნება პასუხში ათეულების ადგილას მდგომი წევრი. ჯამში ხუთი თითი გვაქვს ჩაკეცილი, ესე იგი პასუხში ათეულების ციფრი იქნება 5. ამის შემდეგ უნდა დავაკვირდეთ დარჩენილ გაშლილ თითებს. ერთ ხელზე დარჩენილი გვაქვს სამი გაშლილი თითი, მეორე ხელზე ორი. სამს გადავამრავლებთ ორზე და მიღებული ნამრავლი იქნება პასუხში ერთეულების ადგილას მდგომი წევრი. ახლა შენი თითები დაიხმარე და კომენტარებში დამიწერე რისი ტოლი იქნება 6 ჯერ 7..